სამართლინო ხარ, სამართლინო, ჩვენ როგორ უნდა მართავდეს ქვეყანას და ქართული ოცნება? ჩვენ ახალ ქვეყნის გამყიდველები, სამშობლოში დორის ძეობის ჩამბარებლებისა. ჩვენ სამშობლო გარანტია ჩამბარებ ქვეყანას ისი. რატო პროვოკატორო? ის პროვოკატორო. კარგი, სიმშვიდე ბატონო. სიმშვიდე ბატონო. ფუტინარი გადაგიხადეს ახლა. შენი დედა მოკლა. და ბატონობა ჩვენ ბოზარო. რეკლამა თუ შეიძლება, რეკლამა უკაცროა, უკაცრო ბატონობა რაბძანდი. შენ ვისა რა უკაცრო? არა, არა, არა. საღამოს ეთერის სპონსორია შპს Star Group Posta. თქვენი არჩევანი, ჩვენი ფასები.